Salam, mșudobis, megobrebo, mogisalmebit. Moglet, minda, amoehma uroim, aserutuat, isteric, ad sarkui, am pola persra, sartu džemšitian, sahi protestia, sa zuga doibaši, magram, ahla, politica aris, politica aris, ro, vigaci zube dure baze, vigaci ma raigon, schovre bada. Ame vaxheo da se rog tkvat es taglitebis biznesi ro qavis sakartveloshi titkos dghis gaiges da dghis gaigo kartulma sazogadoeba iset histerika atexili da minda amas gamoexmau ro manamde minda ert kargi siakhle kitkhrat itsi ro bevri mekitkheba filmis gadagebas romisats vapirebit rodis itqeba rodis itqeba rodis autsilebat rogorc kitkharit moestreba moestreba არჩევნებამდე ხელისუფლებას აუცილებლად ჩავახუტებთ ამ უბედურების ცოდვამადლის ტრიალს, რაც სამედიცინო ემიგრაციაში ხდება, ზოგადად ემიგრაციაში და განსაკუთრებით სამედიცინო ემიგრაციაში ხდება. უკვე ჩამოგვივიდა ვიდეოკამერა, მეცნიერების ბლოკები, ასე რომ ვთქვათ, მიკროფონები, კიდე ველოდებით რაღაც რაღაცებს, რაც საჭირო არის, აუცილებელი არის ამ საქმიანობისთვის. მეც ცხოვრებაში ფილმის გადაღება და რეჟისურა და კინომწოდნეობა აზრად არ მქონია არასდროს. მეც პირველად მიწევს ამ ყველაფრის გაკეთება, არ დამძრახოთ ამიტომ სცენარის ავტორიც მე ვარ, პროდიუსერიც მე ვარ, რეჟისორიც მე ვარ. Da, ესე შემდეგ რა და მოკლედ რომ მიცოდეთ, ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. Კარგად იქნება, ყველაფერი მოესწრება. Არა, მარტივი უბრალოდ ამ ყველაფრის კეთება. ტრადიციულად, ვისაც გაქვს სურვილი მიიღოთ მონაწილეობა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, არ მინდა ვინმე ისე იფიქროს, რომ ვინმე რამე ითხოვდეს, მაგრამ თუ თქვენ გსურთ ამ საქმეში მიიღოთ მონაწილეობა, არა პრობლემა, დამიკავშირდით და ჩაერთით. Ვისაც რისი საშუალებაც გექნებათ, მაგაზე არავინ არავის არ ძრახავს. ეს საქართველოში ყველას უჭირს, ყველა გაჭირვებულია და აქედან გამომდინარე 5 ლარი რო იყოს და 10 ლარი რო იყოს ადამიანს სურვილი კონდეს მონაწილეობის მიღების, მე არავის პირადად არ ვზრახავ ფინანსურ გაჭირვებაში დღეს აბსოლუტურ უმრავლესობას უჭირს, მაგრამ ისე არ იფიქროს ვიღაცამ, რომ დაფინანსებას ვითხოვდეთ ან დაფინანსებას ვეძებდეთ. Არ არის ეს ასე. Აქ არის მონაწილეობის, ხალხის ჩართულობის, ასე რომ ვთქვათ, სურვილი, ვისაც იქნება. Და ეხლა, ну, კარგი, ეს ინფორმაცია გაგაცანით. Და ეხლა მინდა გამოვეხმაურო მე ამ საკითხს, რომელიც ისტერიკულათა ქართულ მედიასივრცეში, აი, კიდემ წერენ, რომ ხმა არის მის. Მეგობრებო, ხმა არის მით 115 ადამიანი უყურებთ ახლა მომენტისთვის ამ ვიდეო ლაივს და თუ არის მის ხმა და მიდასტურეთ და თუ თქვენ ტელეფონებს აქვს პრობლემა ხმასთან დაკავშირებით, ესეც გაგვაგებიეთ. მინდა გამოვეხმაურო ახლა ამ საკითხს, რომელიც კეკელიძის ქუჩაზე გამოსახლებასთან დაკავშირებით არის. დღეს კიდე ახალგაზრდების ჯგუფი ყოფილან აღსრულების ბიუროში შეკრებილი და ესე შემდეგ. მოკლედ, აწყდა ტრადიციულად ეს კოცური ნარატივები, რომ ბიძინა რა შუაშია და ბიძინას რატო აბრალებენ ამ ყველაფერს და ბიძინა ასე და ბიძინა ისე და ეს ბიძინომანია. ჩვენთან ხო ეს დაავადება არის, ეს ავადმყოფობა და ეს ბიძინას კახმები და ბიძინას მონები გამოხტენ. ჩემო კარგებო, მე მინდა ერთ რაღაცა გითხრათ. ქვეყანაში კარგი ხდება თუ ცუდი ხდება ეს ყველაფერი ხელისუფალს ეკისრება. კარგი, რო ეკეთებია ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს მთელი ამ ხნის მანძილზე ქართული საზოგადოებისთვის, იქნებოდა ბიძინა ივანიშვილის სიკეთე, მისი ხელმძღვანელობით ჩადენილი სიკეთე, იმიტომ რომ ხელმძღვანელია. როგორიც არის ხელმძღვანელი, ისეთი არის საზოგადოებრივი ცხოვრება და სახელმწიფოში საერთოდ ისე სუნთქავს საზოგადოება. ამიტომ ჩვენ რა ნაგავი ხელისუფალის გვყავს და რა ნაგავი, ასე რომ ვთქვათ, პოლიტიკური პარტია მართავს ქვეყანას, ისეთი ნაგვური ცხოვრება არის ქვეყანაში, სადაც
ქართველს არც მის ქვეყანაში ედგომება, არც მისი ქვეყნის გარეთ, აქო უსაფრთხო ქვეყანა არის საქართველო და არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს სინამდვილეში, ჯოჯოხეთია ქვეყანაში, ხალხს ზოგიერთი გამოვიდა, ესო რა ქვია, ზამთარშიო გამოს ჩვენი პრეზიდენტის არის. Aiu zamtarșio, gamos axleba, uite gazapxuli roi costa, shemodgoma, tu ertisat xorebeli a gadamians, misi chamurtmeba da, kuchashi gamogdeba, anu ambavat qopebis logike cheizleba. Mere es adamianebi, vins visas gamoqrian es mevaxsheebi. Saxelmtsipo sistemis daxmarebit da mevaxsheebi samsakhurshi ari saxelmtsipo chamdgari. Da, Nataia Ferradzi samsakhurshi aris, sakhelmtsipo da sapatriarko, chamdgari da, kide minda erti khazi gausva, uamravi sasuliero peri aris chartuli, egret tsodevli sasuliero peri ar tserti ar arian. Uamravi sasuliero peri aris chartuli aim samevaghcheo biznesshi, ro itsodet is. Egret tsodebuli sasuliero perebi, uamravi sapatriarkoshi ro itsodet. Moitsa shemodgoma ro iqo shesadzlebelia, gazapkhuli ro iqo shesadzlebelia, rastkhot bizinas, amdeni valebi dagvepara, amdeni valebi dagvepara. Ce mi-a arătat vale biar da uparia, eserti, eserti, budua, ce mi-a arătat arga da uhtia, pirikit. Titeul tuentagans, titeul tuentagans, sakartvelo shvils, aks 30000 larze meti vali, 30000 meti vali, iseti vali romelis araguiria, tuen saertot, araguiria. Aigres amatma, regimba, tueni sahelit. Da. Turme biznes da uparia, vigatis vale bita, vai mi-a ba biznes, hoverizam, scuela peste, es monebis, monuri psihologia, romeli cartul sa cartulul, scabatone buliaris, mai minda gitratro, cartul ma uc nebam, ba, argat gaif se ne tuce în orieta stormetic, lis acti urimonați le vin, ca vid, sa ca șulis regimis, ina, de gudzola, știa, sistemis, șetula, svinț, Vitrovit, vidina zic, iar cu jide vodit, da, cotsep, zic, rog, unde așa ți-l iau, da, regimul unde ca sa martle boli. Abec, argat, gaixenet, vidina Ioan Nișulis, da, cartul iau ține bizdap, irebe, bi mașin. Abec, argat, gaixenet, rasam bobda, rom, ikneba, ia pic credit, ebi, nulomani credit, ebi, rom, am haus, argamua, sahle, bengaret. Vintrov, da, Ioan Nișulis, nulomani credit, ebi, da, ia credit, ebi. Elementarulat, mire boli, elementarulat, mire boli, o. Canoni, romeli canoniți, aim bănel, bănel rusetci, tanebet, Europa, stau, uita, Europul scoare, asta e Europul standard, ai im bănel ruset rozahit, im bănel rusetci, rogori canoni, ai ce, tu ce s-a scoare, veli, gacini, adamians, erta derti. Imas, vergamu asah, lepșeni, cheda. Verți banki ce ai idgams, im binas, mucelește, cucea și adamians, verdatovips. Dar atunci unde rogor, banca verga uchidis, s-a scăzut pe sals, s-a mai gărit dau adăug de, bata vers tweet-on verga uchidis, tu banca sual zar verga da uchidis. Ai esetic anoni, eseti element arulic anoni, tormetit, eli ca dia zian, eli supleva și dat zhebian, ez goris teslebi. Sua me sua ubralo, sua situa, am halte stuis arme meteba, arme meteba, aio, tel o țineba so guagine, pota, tel o ținebism hardam cerem, sa guagine blebi, harda, va, cu armoge perebi. Tauze heli huar gadagi suat. Ha? Rame, rame, tragase huar mogi suat, heli. Ha? Huar moge perot. Risi, girsi, cahart, imas ghițo debt. Da, gamohta, ese, sahal cu damt sueli, gamohta, rager, sahal cu damt sueli. Ai, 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 am ucenit, sunt hali copile, și eu ben zagul, nu e cu tari, mă am iau tot zaglit cu. Es, guarișe marsfeneli, Ioselian, es, Kalebs Rouhti, da, Adlup, asta e, Korzai, asta, Samniz, asta, Kubardi, asta, am Kalebs Rouhti, es, Mamali Lumjari, asta, am ucta, turme, da, Sheis, Aulis, turme, Sakit, asta, turme, es, Sada, es, Gorișe, William Denihan. Sada, ești zahlis gagdebuli, am denihani. Roca, aseti șeurat scopa mohta, da, miak enes, ela morțunes, aseti șeurat scopa miak enes, mașina cuia, imis, matrona schaptan dacă au șirebit, dar am bebi, cu ate hilda, rad civil de chevilda, nataia peraze, bistet, tolerant obis centris, genis mazahebe, o rusuli șo, sadi, urca, sa dedimisi sa și, cu ce sul, ierte, e sara cuia. Leon Ioselian. Sadiqo ერთი sad sad sadiqo gamzdelzaqli es khoda me ver khvdebi es khalkhi rato itkhoven chemgan esit rakuya sasiqvarulo damokidebulebas i upro mets imsakhurit
უფრო მეც იმსახურებთ და აი ცოცხალი ყოფილა ეს შობელ ძაღლი და გამოხდა ესა რა ქვია რა გვარია ისა ელისიანი გამოხდა თურმე და იმას რა ქვია ბანკებსო ხელები უნდა დავამოკლებიო თურმე ბანკებს უნდა დავამოკლებიოს ხელები თურმე ამ ამ ხეჭია მამალ ხოდა მოკლედ ერთმა სხვათა შორის დამიწერა კომენტარებში რომ მიუხედავად თუ იმისაო პატივსო გცემთო მაგრამ წინა ლაივთან დაკავშირებით რომ ვერ დაგეთანხმებითო რომ ესო რა ქვია მამუკა ხაზარაძესო ამდენი საქო ჩადებულიო სამე ვახშეო საკითხებთან დაკავშირებითო ამდენი ქართული ოჯახი აქო ქართულ ბანკს მე ვიცნობ ადამიანებს დღეს არ იბრძვიან ისინი მამისა ჯაფარეიშვილი რომელიც რამდენი ხანია იბრძვის ამ საკითხებთან დაკავშირებით სამე ვახშეო და არა მარტო მამისა უამრავ სხვაოს კიდე ვიცნობ და თუნდაც ჩემი მეგობარი ხშირად რო აქ ვიდეო ლაივი მიყვავს ერთად შალვა მაღრაძე რომელიც ჩართული იყო ამ სამ მევახშეების წინააღმდეგ ბრძოლაში დიახ 250,000 იპოთეკა აქვს დატვირთული იმას რა ქვია TBC ბანკს და ამდენ ადამიანს გამოსახლება ემუქრება და რა შეიძლება TBC ბანკს თქვენ თუ არიცით მაშინ მე გეტყვით ევროკავშირის წევრი ლიტვის ხო ახლა ლიტუას უძახიან ხო ლიტუას ლიტვის ასე რომ ვთქვა ბანკის 12 ბანკის მოგებაზე მეტი აქვს წლიური მოგება TBC ბანკს და მუსტანგით გადაადგილდება ემაში რა ქვია ქართულ სოფლებში და მევახშეებიდან დაზარალებულ ხალხს ეძებს თურმე ვაი უბედურო საქართველო და ეს ხალხი ხდება და მამუკარაშვაშია და არა მე ვარ შვაში ხალხო მე შეგიჭამე თანაბრები მე ესა რა ქვია წაგართვით მე გაგიძვირეთ გადასახადები მე გადავეფარე სააკაშვილის რეჟიმს ეს მე დავაჯილდოვე საპატრიარქოს სახელით რა ქვია ახალაიები ჩხარტიშვილები მე გავაკე ამათ არ გაუკეთებიათ ეს არც პატრიარქს გაუკეთებია არც საპატრიარქოს გაუკეთებია არც იონიშვილს გაუკეთებია ეს არც იმას რა ქვია ხაზარას გაუკეთები, არავის არც ნაცებს არაფერი არ გაუკეთები. ეს მე გავაკეთე, ეს ყველაფერი ჩემს ინდისე და ნამუსია თურმე. და ახლა მე რა მინდა ხალხო გითხრათ, იცით? აი ბიჭო, ახლა შევხედე იქ პროტესტების ამბავს და ამ ნეოლიბერალებს, რომლებიც პირწავარდნილი მაგათი შექმნილია ეგ სისტემა და ეგენი არიან საერთოდ საქართველოს გამანადგურებლები ამ ვაჭრული სისტემით, რომლებსაც სახელმწიფო უნდათ მარტო სერვისად იბოზონ, იჩათლახონ, ნარკოტიკი ყიდონ, ეწიონ და ესე ქუჩაში გამოვიდნენ და იბოდიან ახლა ჩვენ ხო ვიცით ეს ავატყოფები რა ხალხია და მათი ხედვა არის ესეთი ეკონომიკა, რომ ფული თუ მაქვს მინდა გავაგდებ, მინდა გამოვას ულტრალიბერალურმა ეკონომიკურმა დოქტრინამ, რომელსაც აქამდე მოგვიყვანა, ახლა გამოხტენ და წვიან და კივიან ქუჩაში და გამოსახლებების და ამათი წინააღმდეგები არიან. ნუ კაი დავანებოთ ახლა თავი ეს ნაგავი რა ნაგავიცა, ამაზე არ ამაკ ლაპარაკი, მაგრამ ახლა მე მინდა კითხოთ თქვენ ელემენტარულად, აი ისევ მე იმათთან არ ამაკს, არც ნაცებთან ამაკს აქვს, არც კოცებთან ამაკს აქვს, არც ლიბერალებთან, არც არასამთავრობოებთან და არც არავის. მე მინდა ერთი ამ ეროვნულებს მინდა გითხრათ და კითხოთ თქვენს თავს ეროვნულად. ბიჭო, 24 საათი ენაზე რო გეკერათ ვიღაცის საჯდომი და წიოდით და კიოდით 24 საათი. ბიჭო, ერთხელ მენახა თქვენი მოთხოვნა, ახლა რო ყველა ვენებს იჭრის, იმაზე რა ქვია, იმიტომ რომ მოდა ახლა. გაიგეს, ერთი კვირა აღარავის აღარ გაახსენდება. აი ესეთი საზოგადოება გვყავს ჩვენ. შეიძლება გაახსენდეს ეს ყველაფერი ისევ ეს იმ ლიბერალურ ნაცკოცურ ნახირს, რომელიც ახლა კივის და წივის და დუღს, იმიტომ რომ კარგი თემაა საწიბლელად და საკივლელად. თუ არა ამ ეროვნულებს და ამგეს არავის არ გაახსენდება. კი მარა, სად იყავით თქვენ? აი ხალხო, ეს რომელმა ერთი ეროვნულმა პარტიამ და ეროვნულმა მოძრაობამ, არა მე არ მინდა არავის არაფერი დაუკარგო, ერთხელ ნამდვილად მახე კახა კუკავა გამოსახლებების პერიოდში დააკავეს და თვითონ მონაწილეობდა. ახლა რო ვთქვა, რომ დღედაღამი ამ თემაზე ლაპარაკობდით, ყოველი იქნება, მაგრამ იყო ეს ყო ფაქტი იყო, ხო ყველა ვნახეთ. ერთი ეს დანარჩენები 24 საათი ან ტელევიზორებში რო წლიკინებთ, ან ეს ლაივები რო მიყავთ. ბიჭო, ან შიდა მევახშეური ოკუპაციის წინააღმდეგ ერთი რომელი გამოდიოდით და რომელი იღებდით ხმას? აი მევახშე მაგერ კეკელიძეზე, მევახშემ გამოასახლა ოჯახი და დაყარა ქუჩაში. საწოდაობა ხო მოხდა?
Poliția, ჩადგა მევახში სამსახურში. Ну, კანონ მომიცა ამის საშუალება. Კანონს რო არ მიეცა ამის საშუალება. Машина ეს ასე არ იქნებოდა, ჩემო კარგებო. Რომელმა ერთი ეხლა კითხვას გისვამთ და გამეცით პასუხი. Რომელიმეს, აი თუ გახსოვთ ხალხო, რომ რომელიმე ეროვნულ პარტიას, რომელიმე ეროვნულ პარტიას და რომელიმე კონსერვატიულ ძალას მოეთხოვა ამ საკითხთან დაკავშირებით ძირფესვიანად ამოეღოთ საგანი მიზანში რომ კონკრეტული მიმართულების თემა და გაეხურებია თუ რო იტყვია მე არ მახსენდება ასე შეიძლება არის მაგრამ მე არ ვიცი რაღაცა მეჭვება რომ არ ვიცოდი იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი ვინ რას სულით სუნთქავს და ვინ რას აკეთებს მე არ მახსოვს ეგეთი არ ყოფილა ესა სიმართლე. Არ გვინდა რა ეხლა ტყვილები? არ გვინდა ეხლა ვიღაცამ რაღაცა თქვა, ვიღაცამ რაღაცა ასე თქვა, ვიღაცამ რაღაცა ისე თქვა. 24 საათი იყო უკრაინის თემის манипуლირება და LGBT-ები. უკრაინის თემის манипуლირება და LGBT-ები. როცა ამდენი ქართველი არის გამოსახლებული გარეთ. საქართველოს შვილი ქართველი არა ქართველი რა მნიშვნელობა აქვს? ყველას ვისაც, ვისთვისაც საქართველოს სამშობლო. არის შეგამიგია თქმა. ამიტომ ესა აფირისტობა. Amito hart qalbebi, rodesats midgeba sakme sakmeze da konkretulad tken tsdelobats ki ara gaqt. Jo kanon proekti dagezerat. Kanon proektze mogegrovebiat khelmozera 10000, aget temo bokelavadze darbuda eger da 10000 meti khelmozera moagrova ro religiis stavleba erti adamiani, erti pirovneba, erti chveulebri tbiliseli biji darboda kardakar dadio da mekhovitsi. Da rogorc ikna miagtsia imas ro avits როგორ დაიწყებდა რა ნერა დაიწყება არ ვიცი მაგრამ მართლმადებლობის სწავლება იქეთა სემესტრიდან დაიწყებაო იმაში ერთმა კაცმა გააკეთა ეს თქვენ არა ვინმე გააკეთეთ ახლა ეს და გიკარგავთ ინა ალტინფო იკლავდა ამაზე თავს ჩაჩუა იკლავდა ამაზე თავს სხვა ეროვნული ძალები ვინც არიან ეროვნული არა აქვს მნიშვნელობა რა არ მინდა კონკრეტულად დავასახლო ვინ როგორ არა არა ვინ არ იკლავდა ამაზე თავს ხო და როცა საქმე საქმეზე მიდგება, ხო? ნუ ახლა მე რა ყოველას წინს? არ არსებობს ადამიანი, არ არსებობს ადამიანი, რომ ეს რაც ჩვენ ახლა ვიხილეთ და ისინი ხო გამოყარეს, გარეთ გამოყრილი ადამიანები კიდე წინააღმდეგობა ვინც გაუწია იმას ეს სისხლის სამართლის საქმე აღზრული და იმათ 6 წლიანები ემუქრებათ და უამრავი ასეთი შემთხვევა. აი ეს არის რეჟიმი. აი ეს არის დამპალი ნაძირალა რეჟიმი, რომელი დამპალი ნაძირალა რეჟიმიც ანადგურებს საქართველოსი ქართველს და საქართველოს გარეთაც ქართველს. დამარჩეს აი ამ ფილმით ნახავთ. ნახავთ ამ ფილმით, რასაც ჩვენ გადავიღებთ, რას აკეთებს ჩვენი ხელისუფლება იმ ადამიანების მიმართ, ვინც სიცოცხლის გადასარჩენად წამოვიდა, მოცილდა საქართველოს, დაიბანა ხელები წამოვიდა. მორჩა, იმიტომ რომ სიცოცხლე გადაირჩინოს, ან შვილი სიცოცხლე გადაარჩინოს, ან დედმამიშვილის. და აქ რას უკეთებენ ეს გველები, ეს გველის სიწილები ესენი. და 41 ბენზინა ღმერთმა დაგლოცოს. მერე წყინთ. აი რო არის ჩამოყალიბებული მოღალატე, რო არის ჩამოყალიბებული მტერი ქართველი ერის და რო არის მუდუ და რო არის ვირთხა რო ეტყვი რომ შენ ესახარ არა ამათ რა უნდათ იცით ამათ უნდათ რომ აი კაცის სახელიც ერქვათ თავრობაშიც იყვნენ ხედავთ ტელევიზორებშიც იჯდნენ ფულიც შოვონ მის უჯიშეს თამამავლობა ამრავლონ და თან ვინმე რამე არ თქვა ფილმი რამე არ წამოგცდეთ თქვენ რამე ეს უნდა საქართველოში არ გამოვა ჩემო ძმებო და ჩემო დებო ბჭყალებში მას არ გამოვა ეს გიორგი არ ვერჩი ძმა მე კონკრეტულად მაგ პარტიას და არც რომელიმე სხვას ნების გირჩი გამოსულიყო მეტი არა ჩემი დამაწყევარი ახლა გირჩი გამოსულიყო ამ საკითხზე მეტი არა ჩემი დამაწყევარი გირჩი და ის დასირებული ხალხი პარლამენტში როზიან ისო ბავშვებიო რო დაიბადებაო გავყიდოთ რა პრობლემაა ვისაც ფული აქვს იმან იყიდოსო ბავშვიო და ვისაც ფული არ აქვს ახლა ამნაირ აღვატყოფებს რა უნდა ელაპარაკო ხო ისო პარლამენტში ზიან ისი პარლამენტში ზი ისინი ღებულობენ კანონებს რომ გირჩი გამოსულიყო და გირჩს გაეხადა თავისი ბრძოლის მიზნად
și გაიხადე ვიტყოდი რა გიპასუხო შედალოცულო 1000 კომენტარი იწერება და დაწერე ერთი რა გინდა და გაქცენ პასუხს მარიკა მარიშკა აჰა იმაში თან სინქრონში უნდა უპასუხო ყველაფერს თუ არა ზაო ისმენ დაწერე აბა კომენტარი და წავიკითხო ხო და ჩემო თემო როგორ შეიტანენ და რა შეიტანენ არ ვიცი მაგრამ შენ პირადად ხო რო იბრძოლე და ესა რა ქვია როდესაც შენ ბრძოლას შედეგი მოყვა აი ეს იყო ბრძოლის შედეგი ეს დაიდო შედეგი და არ შეიძლება ადამიანმა ახლა იმასაც ნახლად ვერ ვიტყვი რომ გინდა თუ არა ერთმა კაცმა სისტემას მოერია მაგრამ შენ ხო შენი ეცადე შენ ხო გქონდა ამაზე შრომა ენერგია ნაბიჯ-ნაბიჯ ათასობით ქართული ოჯახი მოიარე და ხელმოწერები შე მე ხო ვიცი ეს აი ამაშია საქმე. ამაშია საქმე და სხვა მცდელობაც არა აქვს. არა აქვს მცდელობა ძმაო, ამათ უნდათ მარტო ტელიკინი. და ჯარაობა, მიკროფონი მიეცი და ატალიკინა ხალხი იმას. მერე როცა ეტყვი რომ ტელიკინის მეტი არაფერი არ გაგიკეთებია თქვა წინს. რა ვიცი, ქალბატონო Nicolae Țulukiani, ჯერ ვინაა და Nicolae Țulukianმა თუ Stalini ლანძღა, ამით Stalini Stalini აღარაა თუ რა არის, ახლა თუ მე Stalineli გონი ვარ, რა ვარ Stalineli, რაცა იმ ეპოქაში ობიექტური შეფასება ვცდილობ რომ პასუხი გავცეს, სხვათაშორის Stalinis დროს არ იყო იპოთეკა და მევახშეობა და გარეთ გამოყრა ეს საშინელი კომუნისტების დროს და ულკმაპუროთ ადამიანი არ რჩებოდა. ისე ცნობისთვის. Da, Stalinis dros 1.800.000-ით არ შემცირებულა ქართველიერი პირიქით. 1.900.000-ით მოიმატა მისი მართველობის პერიოდში 1924 წლიდან 1953 წლამდე მიუხედავად მეორე მსოფლიო ომისა და ნამდვილი ჭეშმარიტი ისპანკის პანდემიისა და ბოლშევიზმისა და რეპრესიებისა და იმის. ესა თუმცა გამომარჯოს ვინცა სტალინელი და გამოვიდეს და თქო მე არ მიყვარს უბრალოდ ტყუილები. როდესაც ადამიანზე საუბრობენ ტყუილს. არ მიყვარს მე ეს. Ну ბოდო ადამი თუმცა ქართველ კაცზე რომელიც უდიდესი მსოფლიო ფიგურა იყო. აი ამაში არის საქმე და აი ელემენტარულს გეტყვით. დავენებს რო იჭრიან საქართველოსში და აი პატრიოტიზმს რო თამაშობენ. ასეთი პატრიოტიზმი იყო 1918-1921 წლებშიც. ასე უყვარდათ მაშინაც თავრობაში ქვეყანა. და მითუ დამთავრდა 3 წელიწადში ის დამოუკიდებლობა, თუ არა ჩვენზე მეტი პატარა ქვეყანა ესტონეთმა 20 წელიწადი შეინარჩუნა. 20 წელიწადი შეინარჩუნა დამოუკიდებლობა, ну მე გასაბჭოებაში მოვა. მაგრამ ჩვენ აი ასე გვიყარდა, როცა ესტონეთზე მეტი არმიაც ყავდა, მეტი გეოგრაფიული მდებარეობაც ჰქონდა და მეტი, მაგრამ ერთმანეთი ჭამით იყვნენ დაკავებული. როგორ ყარებიათ ქართველებს ერთმანეთში 1991 წლიდან დღევანდელ დღემდე გადახედით. და როგორ ყრიეს ქართველი ქართულის ქუჩაში, როგორა აყოვებული ქვეყანაში მევახშეობა სამედიცინო მაფია, კანდურიზმი, მოტყუება, გადაგდება, აფირისტობა, არანაირი ერთმანეთის გატანა, სიძულვილი და შუღლი და მე გამოვედეს ეს იმაზე დაგიწყებენ, აკვე პატრიოტიზმზე დაგიწყებენ ლაპარაკს. ეს არის სიმართლე. ეს არის სიმართლე, ხო და? აი ამ სიმართლით, აი ამ სიმართლით ატაროს ყველა ღმერთმა და მე ჩემი სიმართლით. ლევან, მე არ ვიცი, მე მაგბიც მაგ გიორგის არ ვიცნობ. არ ვიცნობ ამ კონია შეხება, არც საფრანგეთში მქონია შეხება, არც საქართველოსში მქონია შეხება. არ ვიცნობ ადამიანს, არც როცა ადამიანს არ ვიცნობთ, არც მისი კანონის საქმეები ვიცი, არ მინდა ადამიანს დადებითად თუ უარყოფითად შევაფასო. არ ვიცი უბრალოდ და იმიტომ. რაც შეიძლება ქალბატონ მამისას, მე ვიცნობ. ძალიან მებრძოლი ადამიანია, წლების მანძილზე იბრძოდა მევახშეობის წინააღმდეგ. ნამდვილად ვიცი ეს ყველაფერი და რა ვიცი, დანარჩენი ადამიანის გამვლელი ცხოვრება ამბობს თავის ყველაფერზე. დანარჩენი ეგრეა. კი, ნამდვილად ეგრეა.
ამთვილად ეგრე იყო. იბრძოდა გამოსახლებების, მევახშეობის, მიწის გაყიდვის წინააღმდეგ და ასე შემდეგ და უამრავი პრობლემები ჰქონდა მაგ ადამიანს მაგის გამო. Რა ამის თქმა შემიძლია. დარჩენი ახლა ვინმეს მოგწონდეთ, არ მოგწონდეთ, ხარში დადეგი და ყველას უნდა დაუდგეს თავქთარი არჩევანიდან გამომდინარე. Მე რა ვქნა ახლა აღდგე და გიორგი საერთოდაც კი ბატონო მამისაზე კაისმეთი არაფერი არ მეთქმის. ყოფილვართ, ერთათაც ყოფილვართ სხვა შორის, ნუ სხდომებზე, საპარლამენტო სხდომებზე, როდესაც აი ეს საშინელი კანონპროექტები განიხილებოდა და კი ბატონო, ჩაგვიშლია კიდეც კომიტეტის სხდომები, როცა ანტიეროვნულ კანონებს ღებულობდნენ. მათ შორის ჯაღმაიძე წამომიხდა მე მაშინ იქ და დამიწყო რა შენ ვინ გეკითხებაო იმისო მართლმადიდებლობის დაცვასო კალბატონი მამისაც იქ იყო შალვაც იქ იყო მაღრაძე და ცათიაშვილიც იქ იყო ერთ სხდომაზე მიმყოფებოდით მაშინ და ჯაღმაიძეც იქ იყო უბრალოდ დახურული სხდომა იყო ჩანაწერის გამოტანა არ შეიძლებოდა არ ეწერებოდ რა ეს რაც პატარა ნაკვეთი არ ტელეფონზე ჩაწერი. Ну, ამის თქმა შემიძლია მაგ ადამიანზე შემოწმება. დანარჩენი ყველაფერი ბძოლაში გამოჩნდება. როგორც რუსთაველი ამბობს, ვითაც ხენსა შარაგრძელი და გამოს დიდი რბევა. მობურთალსა მოედანი, მაგრად ზემა მარჯვეთ ქნევაო და. აჰა. აგერა, საქართველოსი საპროტესტოს მეტი რა, ხმისამოღების მეტი რა, ნეტა არ იყოს. ნეტა არ იყოს და ნეტა მართლა დაწყნარებული ქვეყანა იყოს. ნეტა მართლა დამშვიდებული ქვეყანა იყოს. არავის არ ვაშავებ ქალბატონო აზა. გეხვეწებით რა? არავის არ ვლანძღავ, არავის არ ვაქებ. ყველას მე ვარ ადამიანი. მე ვარ ადამიანი, რომელმაც ჩემ თავზე გადავიარე ძალიან ბევრი რაღაც. მე ჩემი თვალით რაც მინახე და ჩემ თავზე რაც გამომიწდია, მე იმას ვამბობ. ხოდა ნუ რავი, ნუ მასწავლის ჭკუას მე როგორ მოვიქცე? რა ვთქვა და რა არ ვთქვა? თქვენი ლაპარაკეთ ის, რაც თქვენ გნებავთ, თქვენ მოიქეცით ისე, როგორც გინდათ მოქცეო. მე არავის არ ვაშავებ. აი ესა სიმართლე. არავის, ყველამ პასუხი აგოს მის აქციებზე. მე თუ რამე გამიკეთებია ჩემი ქვეყნისთვის, ცუდი, მითხარით ბატონო და მეც ვაგებ ჩემი ქვეყნისთვის. ჩადენილ დანაშაულებებზე პასუხს თუ მომიტყუებია ვინმე, თუ გადამიგდია ვინმე, თუ ვინმე შეპირებულ ვარ და არ შემისრულებია და ასე შემდეგ, მეც გამახსენეთ. გამახსენეთ ჩემი არასწორი მოქმედება, ჩემი სამშობლოს და ჩემი ქვეყნის და კაცის მიმართებაში გამახსენეთ. ანგელოზი არა ვარ. მაგრამ არა. ვიგოდისთვის არაფერი არ მიკეთებია მთელი ჩემი ცხოვრება. ხო და ასე რომ ჩემო კარგებო, როდესაც თუ ვინმე დადგება ეროვნულ ფლანგზე, მაშინ კარგად უნდა იცოდეს ეროვნულ ფლანგზე მდგომი არის ადამიანმა, რომ საქართველოს ყველაზე რთული ფლანგი არის ეს, ურთულესი ფლანგი არის, რომელ ფლანგზეც მდგომა არის სიცოცხლისთვის შეიძლება შეუთავსებელი აღმოჩნდეს. იმიტომ რომ როგორც ეკონომიკური კოლაფსია ქვეყანაში, როგორც ოკუპაცია, როგორც უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებშია ჩავარდნილი ყველაფერი და გაყიდვა და გადაგوارებადია და გაჩათლახებული არის ყველაფერი. უნდა იცოდე რომ შენ ეროვნულ ფლანგზე თუ დადგე, პრობლემები გექნება. ხა ეროვნულ ფლანგზე იდგე და არაფერს არ ამბობდე და არაფერს არ მოქმედებდე, ასეთი ეროვნულების მე არ მესმის ახლა. ასეთები ვინახია? ვინახი? ვინც იყო? ეროვნული ხალხი არის მიწაში ძირითადად. ძირითადად. ან დარჩენი გაქცეულია, გამოქცეულია, ან საქართველოსია და არაფერში არ ერევა, იმიტომ რომ აზრი არა გიცის. როდესაც გამოდიხარ და ამბობ რომ ეროვნული ადამიანი ხარ, მაშინ ისიც უნდა გაწუხებდეს რომ შენ ქვეყანაში 250,000 მართვის ბანკიდან გამოსახლებას ელოდება, რომ შენ ქვეყანაში 79% ერის ოფიციალურად მშიერია და ღატაკია, რომ კარგად უნდა გესმოდეს, რომ 800 ჩვილი კვდება ყოველ წელიწადში შენ ქვეყანაში, შიმშილობის და გაჭირვების გამო და იმის გამო, რომ შესაბამის საკვებს ვერ აძლევს ოჯახი და კარგად უნდა იცოდე, რომ შენი ქვეყანა იცლება, რომ 125,000 ადამიანი გავიდა საქართველოსდან, შარშან, რომელსაც ისა რა ქვია, რომელთაგანაც 29,000-მა მარტო ევროკავშირში მოითხოვა თავშესაფარი. არავინაობს იქ ამერიკაში და უდაბნოებში დემიეში რამდენი გადავიდა მექსიკიდან იქ 3 მილიონი ერი. 3 მილიონი ერი, რომელიც პარიზის ერთი უბნის მოსახლეობა. შენ ამის თქმა არ გინდა? შენ ამაზე ლაპარაკი არ გინდა და ნუ გინდა რაღაცეებზე ილაპარაკე.
მედი ერთი მშიერი და გაჭიროებული და გაძვალთყავებული ერით დაცლის პირას ყოფი ერით ნახავ ერთი რა ბრძოლასაც მოიგებთ. ვერავინ მოიგებს მაგ ბრძოლას. ან ამ შემთხვევაში ან არიციან რა უნდა აკეთონ, ან უფლება არ აქვს, ან არ აკეთებენ. არ ნებისმიერ ეროვნულს ეხება ეს. ნებისმიერ ეროვნულს. გეუბნებთ, აი ერთ კვირაში ეს პრობლემა არავის არ ემახსოვრება. არავის არ ემახსოვრება. ასე ეს. Ну, хотя ему каргебо миллион жера маг натквами гамосавали არის, ერთადერთი რამე არის გამოსავალი ერმა უნდა დაწეროს ღირსების კოდექსი და ამ ღირსების კოდექსს უნდა ემსახუროს პარტიების გარეშე. Ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა მოხდეს. Თუ ვინმე გონიათ რომ პარტქენ მიხვალთ არჩევნებზე პარტიას მოხაზავთ, მე ეს პარტია მოვა ხელისუფლებაში და მოჯდება ეს ხელისუფლებაში და ეს რა ქვია თქვენ შეგიცვლით ცხოვრებას ძალიან ცდებით. საერთ ძალიან ცდებით, იმიტომ რომ ისეთ დაპყრობილ ქვეყანაში, როგორი დაპყრობილიც არის საქართველო, როგორც ტერიტორიულად, ასე ეკონომიკურად, ასევე იდეოლოგიურად გაჩაღებული არის ჰიბრიდული ომი. ჰიბრიდული ომი არის გაჩაღებული, ხო? თქვენ იქ პასტით და ფურცლით არავინ არ აღარჩევიებთ ხელისუფლებას. ქვეყანას ჭირდება ეროვნული მუხტი და ეროვნული მუხტის გაძლიერება. ეს მოგნები საფრანგეთში ქართველების საფლავზე იყავი გასული და იქ სახელ იქ დასაფლავებული. Ну, ახლა ჩემოძმაო, იქ რო ვიყავი გასული და მოყევი ის ისტორია, რა ისტორიაც რეალურად რა ისტორიაც ჩაიდინეს სალომე ზურაბიშვილის წინაპრებმა და ჟორდანიამ და მისმა ძაღლებმა. რომლებსაც ეზიზღებოდა თავიდან ბოლომდე საქართველო. ხო, ეს იყო რეალობა. ეს იყო რეალობა. და ეს რეალობა და ეს სიმართლე ძალიან წინ საქართველოში. იმიტომ რომ მათი დამპალი ჯიშის და ჯილაგის ხალხი არიან ხელისუფლებებში. მათი ჯილაგის ხალხი არის ისევე პრეზიდენტი ბლუკუნაშტერი, ჩამოყალიბებული დებილი, იმბეცილი. და პრეზიდენტია დღეს საქართველოში. სამწუხაროდ საუბედურ ქართველი ერის ტრაგედიისთვის ჯორდანია რა იყო და მე ჯილაგის შტამომავალი ვინ იქნებოდა და ეს წამოწვენ ეგრე ლევილში და ახლაო წულუკიანი იყო ჩასული ისე რა ქვია ახლაო ლევილის მამულსო იმასო რა ქვიაო იმას ვიზამთო რა ქვიაო გავარემონტებთო და ხელოვან ხალხსო ესო რა ქვიაო იმას ვიზამთო რა ქვია აქო ღამის გათევის საშუალება იქნება აჰა მე მოგმართავ ხო თია წულუკიანო ხო ხარ мама ჩემის აც გარდაცვლილია მამაჩემის და მამაშენის. მეგობრები იყო მამაჩემი და მამაშენი. ხო მიცნობ კარგად ვინცა ვარ. ხო და აი მოგადგები ახლა აგერ ფილმს ვიღებ ახლა და გაჭირვებული ადამიანი ვარ, სახლი არ მაქვს, კარი არ მაქვს და გამათევია ლევილში ღამე. იმა მეცხელოვანი ადამიანი ვარ. ყოველ შემთხვევაში ვცდილობ ვიყო ხელოვანი და მოგადგებით ერთი ლევილში ერთი და მოგიყვანთ კიდე ამდენ უსახკარო ქართველებს ერთ და გაათევიეთ ღამე. მე თქვენ პატრონს ესენი რომ დაგიწყებენ ლაპარაკს რამეზე რა. აჰ. ეჩე მოძმაო. მოვა მაგ დროც. ყველაფერს თავისი მისია აქვს და ყველაფერს თავისი დრო აქვს და ყველაფერს თავისი ადგილი აქვს. ერმილეთი არ დაწყებულა საქართველოს და ერმილეთი არ დამთავრდება. ერმილეთი კი არა, დავით აღმაშენებელი არ დაწყებულა საქართველოს და დავით აღმაშენებელი არ დამთავრდება. ყველა თავისი ქვეყნისთვის უნდა ეცადოს ყველაფერი იმის, რისი გააკეთების სურვილი აქვს. სხვათაშორის ებრაელებს აქვს ესეთი გამოთქმა. მე აცა დედათა ეს ებრაელთ მოძულეობას მაბრალებენ, იმიტომ რომ სიმართლეს ვამბობ, ქართველების მიმართებაში როგორც მოიქცევა, მაგრამ ბრძენი და ჭკვიანი ხალხი როა, ამას რა თუნდა ლაპარაკი. ზოგს გონია, რომ სამშობლოსთვის ვალი მოიხადენ, ზოგმა ჯარში იმსახურა, ზოგმა ისკნა, ზოგმა ვალი მოიხადენ სამშობლოს მიმართ და ახლა მის თავს უნდა მიხვიდა. ებრაელებს აქვს ესეთი გამოთქმა. ადამიანი სამშობლოსთვის ან ყველაფერს აკეთებსო, ან არაფერს აკეთებსო. ხო. ამიტომ გააკეთოს ყველა ქართველმა სამშობლოსთვის ყველაფერი და ამ დღეში არ ვიქნებით.
Am greșit, ar fi knebit. Mara, mere biznes vinga e geba pe coeș, mere naceps vinga e geba pe coeș, mere coceps vinga e geba pe coeș, mere hazaradzes, hazar, halho, hazaradzes, de ghirci, da? Se tot razda e mgoane, sa cartu. Razda e mgoane. Agarcu, ia, e mgoane, sa cartu, ludi, de hani. Georgia, mai de Georgia nele. Nu, mogle, taia mi-a scumat mindo, dar a ghidat, e tot mogmartau, te rog, nu leps. Ai, elementarul e tot așa. Ramunde ca gaertie. Eglesia ca bilce, schateb și urat scopa mi-a renesta, pchener tobas, sa șueliar da atka. Hager, caciroebul, has, este David Garegi de aici, argada, David Garegi de aici, argada, da, gargulia, David Garegi, da, gargulia, David Garegi, aravin imas, aravin imas, am tauro biscal și ucan arda abrumnips. Da, Şaruhia da aici res, magan virga aertia na eri. Levan Zurabashvilze iqo isarakuia ambavi, iman virga aertia na eri. Psihiatriul și ce a găsit, dacă ați spus, era ugo, în denisa și ne leva cuteva, Jojo Hetichteva, sa cartul lui Șim, Tscheta și, deci, ma, Joarze, ați satan istorie și ce am usunat, psihiatriul și caută, iar ce a de buli, țelța zimetia. Iman virga aertia na eri. Agher Karian, ahla, baușev, sa sahlebe. Ramamagan virga aertia na eri, ahla, da, in ahe. Kaladzim Rusim, Tscheta și ne buli, se racuia, sahkari da Ungria, e, ma, se racuia. Căciroebul haos, tu blocul irocondat, ta debuli, ta tractorul mi-a gândit, ta angrie, ta zantași ca mugara, halhi, ara ertel, ega ara uis, ega ara e problema. Trebuie să amam ce mi-am spus asta, na, calați. Calachis meria. Arcali, ala dimna guasali asta, na, ca și râzi, tu. Calați să arăm din arabul, să arăm, scalac ai bici. Ramuda ca gaertien. Gamodi, da, e de gaertiendit. Da, țeret, principiul e bisericul, gaertiendit. Trebuie să cartul și icna, zice, zic, nu, mi-e dobul, da, mi-e zgamul să hleba, ar și ele bodis. E grea, ce mă nino, da, să patim rebeli tu ora, o să-mi trăiesc și să gine rebeli, da, să port rebeli, absolut, rot, su cuela. Ai, e gaertiendit, tu e, are gaertiendit, timp de ro, argi cu art, cu e pan. Are ca tu e nart, gadarci cu etnis, arți gadarci nis gegmaze, zed metia sau bari, na picreli ca tu a tu e, sam șoblo, e sara cu ea, rugur gadarci, deci armă mi-a ia, am ia, halx, rovic, nop, romelta, ierta de ti, natura de uțne bari, sunt în parlament și șezurente, tagide, imunitate mihon, deputat obis, scami mihon, Cilev și ceas de namaskan, nimeni nu a spus, ce-o da guina, iar ce-o da guina, da, da, șef zonei, parlament, da, hmara, mu, ia, trimde, ce-o da guina, ia, geti, da, ai se scamis, scamis, irgulu, gaertian, nebuli, hal. Gamadis, mă, da, gaertian. Da, e cert, hars. Idei, irgulu, mizani, da, nebe, tavi. Gamadi, cugala, eronul. E, naceb mai, resuri, s-o, acuia, plagma, nebi, gahte, nu, ne, ne. Nacepio, da, ikar mi hudet, ikar dat geto, da, asi ar dat geto, da, asi ar dat geto. O, es, aicien, koceb mas, fatașoris, es zalian kargicien, koceb maro, aio, čvenc in ahum de go, nacepi ibrzuian, uahlau, da, es nacepio, vincik dat gebi tu am problemi, sirglimo, nacepi spardam cerebi hart. Arapeli araertianeb, ce muzmau cartueles. Samțu harut. Dres sa cartuelus, rața ertianeb, da. Cartueli eris umravlu, gaertianebas, vermohte, ma mai înțeleg, mai umravlu suba tuginda, gaertianu. Puli unda amas. Ai puli aertianeb. Visați puliac. Mi-mi sirgului, meri, se buzebi, uite, putcrebi, uite, se vien, da. Ai, m-am bagit gaertianeb. Asia biznesul și întrebaș, ichida cățma, ichida cățma, pirda pir, ichida inteligenția, jurnalistica, es politica nuri clase, is vitom ceule primi mocalache, birumle bis biznesa jigare, ichida, oela, oela sa ac pragmatul interesi, oela are am danașa ule primi sindicatis, rat sa cartueloși, rat sa cartueloși, de baies,
ხელისუფლება, ოპოზიცია, საპატრიარქო, ეს ტელევიზიები, ჟურნალისტები, არასამ ეს არის ერთი ჩვეულებრივი დანაშაულებრივი სინდიკატი, რომელიც დანაშაულებრივი სინდიკატის წევრების მიზანი არის ფული და ძალაუფლება. Arabi samșoblu arahsau, scalu, rasul este mila parake. Vizia mila parake. Tami sa hele te-ti vidi. Hirseul ii halhi, atkama unda pulisir guli varga irtian de la mama. Umravul ii sobis, gai irtian de la mama. Tu puli, baba, puli. Am at puli bevri am. Talian bevri am. Puli. Am celebis manzize, izar treba ii tkau, ba sa cartulul ma gram. Ar ușueli tamates puli. Tam gerit. Am avut gunia, tu ești puli ușuel, ar ușuel, am avut spuli. Șeizleba, am celit acit, șeizleba, am celit acit, un ahot, rai petkep sa cartueluș. O, kiz, mau, me, me, tel pranția scridulov. La hatschorov, ham parvișivar. Han Strasburg și var, han Ren și var, han Ikit, han Aket, Halis Gulzevar, agenda. Da, film s-a suire pe Ager Hohe, da, Putini, Putini. Da, Zaharova. Mi-a venit de Franția. Franția și vizia, Franția, vinții rida? Era, e. Ioanișuli, Saprangetis Mokalake? Haribașuli, Saprangetis Mokalake? Vise. Tulugiani, Saprangetis Mokalake, prezidenti, Saprangetis Mokalake, da? Imaz. Kahari asta e imaz, 8 milioane ani vile biac, n-a gait. Naha, uzmau, naha, muestre magas. Argi, aba, șuidoba misurue bia, tu in mes, ame, kitua gagacnia, da misuit, moglet. Salian, beuri, საქმეები მექნება ბოლო დროს, უკვე პრაქტიკულად რეალიზებაზე გადავდივართ და ძალიან გთხოვთ ყველას, მიკითხვი მოკითხვებით ზეპირული იმით, როგორ ხარ, აშვები და ესეთი რაღაცეებისთვის, ნუ დამირეკავთ. Და მალე დავიწყებთ გადაღებებს და არ ვიცი ახლა, ესენი გაზაფხულზე არ დანიშნავენ არჩევნებს, ალბათ შემოდგომაზე და სადღაც ზაფხულისთვის უნდა დავასრულოთ ყველაფერი, მონტაჟი და ეს გათვლები ეგრეა, მშვიდობა მოგცეს ღმერთმა. Am ce înseamnă? Și la tkveni toaleta și apasit. Și apasit. Tkveni stana bednieri, namdula tara arsa teri. Nu, ახლა ჩემო რობერტ საქართველოს გაერთიანებს ისეთი საუმარი მოქმედება, როდესაც საერთოდ ქართველი ერის არსებობა არ არსებობაზე დადგება. Ეს არა ქვია. Ჯერი რა, ან იარსებებ, ან არ იარსებებ. Ეს იძულებულია, კედელთან მიმწყდეული კატის პრინციპი არის და ეს რა თქმა უნდა ყველას აერთიანებს და გაგვაერთიანებს, მაგრამ შენ როგორ ფიქრობ ახლა ამ პრობლემები ვინც არიან, მაგას არ თვლიან? ოდესაც ქვეყანა დაყოფილი არის პროთურქებად, პრორუსებად, პროაზერბაიჯანელებად, თან ქვეყნის შიგნით არის უამრავი ეთნიკური ანკლავები. ისინი თურქეთს ახლა საქართველოსთან მიმართებაში რო აერიოს და აერიოს სიტუაცია, მთელ საქართველოზე კი არა აქვს პრეტენზია. აქ იმ თავის ასე რომ ვთქვათ იმ საფაშოებზე, რომელი საფაშოებიც ჰქონდათ, ეს ბათუმის საფაშო და ახალციხის საფაშო და ფოთის ფაშობას მოინდომებენ ალბათ და აფხაზეთ რო დაარჩენს ახ სვანეთზე და ლეჩხუმზე და იმაზე არ მოიკლავენ თავს. იქაც ხვები მოითხოვენ, იქაც ხვები მოითხოვენ და ასე იქნება ჩემოც მომა, შენ გონი ახლა ერთიანად გადაყლაპავს ვინმე, მტერი ნელ-ნელა მოვა. იმიტომ რომ სისუსტე აგრესიას იზიდავს. Da, საქართველოს საზღვრები მთლიანად, განსაკუთრებით ჩრდილოეთის საზღვრები, საერთოდ ცარიელია. Ადამიანი არ შეხვდება, ფიზიკურად ადამიანი არ ცხოვრობს, წინამდებობა რო გაციოს. ამიტომ ასეთ ომსაც მტერი უკვირდება. Კისერი უტეხია უკრაინას და კისერი უტეხია რუსეთს და კისერი უტეხია ამერიკას და ევროპას. Მე ჩემი ქვეყნის იქით არავინ არ მაინტერესებს რა.
Gela, mac, ყოველი maze ისმება mă mac, tu ce mă obzante, ce mă zbom, ce mi YouTube is arhze, aris video, ca musa voltan dacă au șirebit, aris, urmuz da hoțuti an video, aris, gueșuele barame. Pe mac, pasuhi ca se. Tatu, mi-arvici, ramuhteba. Ei, arvici, n-am dulat arvici, ramuhteba, umbralut, am film și ikneba, asa huli, ceho, sajtut, a iseti halhivart, ro, eubnebi Adamians, a eubnebi Adamians, mac, met ce YouTube is arse, aris, a cartulus, genocidi, da, aris, ik, ce demografiul, gadașe nebis, mizezebice, ce am putut, hutmețul, ce am blogies, mediara. Am azi ubne, biadam, iasne, mai ai zares, stavi si statistici, stavi si elapri, stavi din bolum, dar nu se. Ce ho, ishalhi, va trog, elamicu, dar o, cihepsi, cihepsi, ați amebne, adamiane, a ta si ube dureba, te voda, sa patriarcom, iruel mai icu, da, cu elapri. Ho, elam, elapri, icu, da, mă gram, sanam, cadre, biarga, movida, sanam, cadre, biarga, movida. Mă n-am de arga modioda, e schalchi da arige da amaze, hmasta. Meac, marto, istorie bi smogola, ghiarmi. Te zic neva orțeli, culeve bi, narcove bi, gamuzie ba, se șem de ghertat. Dar tu, vermi cu deba, amaz, cartul e ce mă zmau? Nu, la ragit, hai, hai, E mai sa, Constantin e cam sa hurdia sa, e mai si, acu ea, ti do statis margiuna si, e ba, ga sa ude sa. Erma, ga margiuba, tu ar mai indoma, Macedonelic, ver ga margiubi e psa, me, ce msa suit cu ide, tu da pic teba, da mien, da pic teba, da ga iazre, tu ar da pic teba, zma, da, madluba, ba, te unubi zina, mertma, da gluțo su, da, mișa gușveli sa idza. Zola scoală tu sa, ce mă zma o azrida și de chit. Ce am dat la trasa sub la hlamit, am zis, aci rot, imas gawake, wake tepta, gawake tepta, da, na ce ni era, uite. Na ce ni era, hot. Sakartul uzgareșeț, hovribas mi-a ruat pire, fara, la fel stau și druac, da. La fel stau și adgiliac. Asta e amehă, am momentul ăsta să cartușul și mătlar mi-e scoare. Ia uite, ies filmul, dar am sistem asta. Arasebus, ce mă zmau, arasebus. Halt, rogor, ai zis, gera, ro, nați da coții scoada scoac. Ide irti șetstoma, cartuelieris. Ide irti cartuelieris, șetstoma, catastroful, șetstoma, romi s-a scoat, ro, nați scoa, coții scoa. Ținându-l zviat să hați o tienu ideu a ta, așa vei trumel și rasa zambops cu el a perechteva. Ar se uzare ne nați da coți. Este ni pe lare ne ti sâmbăc o rumel ce vor nazim ce am mogul. Sa cartulus bogalat e ta cavșiri. Bogalat e ta cavșiri, cu ei bardies. Absolut uat. El a achet haris, da, echet haris. Isini ari, animatic eurebiari, nina e volske, biesen, iesen. El a imat eurebiari, da, mere animatic ugișaș tamumau. Icneba, ta si partea, ola icneba, irtiro. Ar arsebu, znați de acoți. Metodii cu cartul ieri zgate, husi, si cu histi, e sa riz rbili. Mă gram, why assets? Romelmați, eutanaziuri. Cartul ieri zgate, are realurat, eutanaziuri sicudili. Eutanaziuri sicudili. Romeli, eutanaziuri sicudili, tați, Adamia, zrudi, sa zgau, gătebe, ne eutanazias, nela, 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 se, ha, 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 da. Mi-i dis da cu deba. Ai, ese cu deba ce mi-e. Eutanaziuri, ciorviluri, virusit. Aveți, aveți toate. Emitoro, me amat șori, sa elementar, o tehle, el tragați, ca ce ne. El are ahui rahsnel, de da gatstan. Momice, urolot, saubar, mă, ro, ai. Ai, da, cu tine, se ne-a venit, oținebis caleb, nino, ia, ce arcaves, sa da caleb, meu, brot. Am situat să cem ze zurs congrot, rasi bin zureb, certe ne-a tagul, tra. Mimis gamu rotur, me ocne vasta, me ocne bebs, ets ai ghetat, me ubrol, calebiarian, ho, calebiarian, da, tagul irdit, ubrol, cartueli, cartulat, mulap arake, dedri. Cartulat, mulap arake, dedri.
Nahet. Nahet, rasitoesc adrulobem, dar ras acțiunesc adrulobem. Eu vreau, armin de, vreau, mi-e vergame, mi-e vreau, am gola pers. E gansa cu trebuie, tais, inga gudavaz, esme gobris, gorze gadavaz, comentarii și ceva, da, și eu asem, mi-e ca e caluba, da, ai, ehla, aseti garhonile adamiane, bita, aseti gadagorebule adamiane, ragan svoi, aha, nadskaleps, da, kotskaleps, șois. Iar ti kahpe biare, ne ti meuriz mehole. Egaris. Io. Ce am odată mepet ca gurtre. Și ne gurtre, ce mă zmau mepet, ce mi arminda mepova. Arabis gemși arziu armie, ce mi n-au impopnis. Tu ai niare, tu ai gemși. Ne. Și ia pase, tu bravo, te-s. Ca o hrebuli adamiane, bine. A, icnob, ho, nu. Tu ghi piradat icnob, ce mod zmao, aha. Marto fizicura troicos, magis gam ghete pe lis, zneu brivata, sulit. Am caleb ma rogori șvilebi unda gazartu. Am is, ahla, omertama, am in paros, da, aseti dedarum, uloda, ho, tau unda momegla. Ai, ahla, am is, am as șvili, ca asta, șvili zmain zarcuenero, deda se ikceva, da se labara. Da, tu când gonia te escalebi, da, escalebi, spada, spada. Argi, ce mă gargi, mă, gemi, da, gemi, da, uite, mă gonia, mă rachi, tu ai bine, ce nili, da. Nu, overtam nu-i spangeris, principiul de tornic, e berger, gui sau obria, ce n-i sta, overtam nu-i spangeris, principiul de tornic, tatar se obsese, de miuhe, sociologia, zalian s-a interesat. Mecnierea arista sociologia și uamravi, se rutcoat experimente, arsebops, romlita, ceilalți, s-a zugat doi bis, gata, mat șoris, hvela zemetat, cartuli, s-a zugat doi bis, gasat, ehat, hvela nari socialuri experimente, ikna, gamot enebuli, otmuzdat, ehat, levidan, molebuli, drevandel, drevandel, gansak utrebit, gansak utrebit, gamartla, sakartveluși, crurc menebis, da, kerpomanis, institut. Nitoro, șecmiden, helonul liderem, șeun, halchi, ortrum, s-a zguind, dar ucero de stac, am de stac, mi-a nevista, ne gagah se dem, cu en atobit, asobit, tu ar atobit lider, sta trebuie să-ți ai atobit lider, romeli țaria, ne lamis, cam hdare, s-a racoia, cminda neba, romenze, ramis, cam ați arșie leba, da, a cioris, patriarchis, mimart, șecmili autorități, romeliți, dar șecmili legende, da, arți. Orebi, s-o am spus, mi-e da, oricum, mi-e rapens. Nu, turme, ce n-i xna, ierta de ti xna, am holodam holod, mismo s-o inași, am holodam holod, mismo s-o inași, deci, în diriș, Julius Canuni ar goa intereseps, ce n-ar apeli ar goa intereseps, da, se șemtec, da, se șemtec, da, aha. Mohut, da, patriarchi. Arts, abhazi și dabrul nebula cartueli, arts, sa cartuelul și șețul le-am după mare oba, gau are sta gata guarda, iberis, garbț, gine baze ghiera, sa este o chakro baze are cu la barachida, rame rot cu ahot, gresa ce munge se vinde, șec ce amende, mai se vinde, tu rața, tu ambo, chide, imes chiar ambo, mi rame zi, vigone bide. Eu am fost pirdapir. Vreți cu el aperi, am cu el apris, am cu el apris, îmi tavari, a se rot cu at. Cultivatori, ihotaris, sa patriarcu. Inga. Imitor, ăla peric argatiția. Ăla zis așa și institutia scoată și uis. Vira în magatul rube de sus, era pers. Vira scheli supleva, imitor, scheli supleva, scheme vigir de va. Da. Ezeni sociopate biari, am dat dar de tau, am tmreu za ruca de gebe, ormoz da erti. Vira scurde bie hebie, magat imitor, sa suli ropire bie, nu vira poliție le bie, vira vira hebie. Nega, asta era, am dure, vizi, mama, da. Ola persi, iar eu am scos și am luat și o business-ă. Vina, eu delia, hoțe, eu delia. Ara, ara, genațuale, arba viare, ce n-ara n-ai, ce mi-a auditoria?
ჩემი აუდიტორია არ აღიარებს არც ერთ მოქმედ პარტიას. ჩვენ თანამოაზრეები ვართ. და არ ვცნობთ არც ერთ პოლიტიკურ ლიდერს. და შეხოთაშორის არ ვცნობთ ამ ხელისუფლებასაც. ესა რეჟიმი. ესა საოკუპაციო დეფაქტო რეჟიმი საქართველოსში და შენ წადი და გინდა იმას მიეცი ხმა და გინდა ამას მიეცი ვინმე მაინც გეკითხებოდეს ვინმეს არჩევანში. არავინ არ წახვიდეთ არჩევნებზე. აქ დაგემშვიდობებით. შოთიკო. ჩემი ლეჩხუმელი ძმა მწერს თალეო რამესო, როცა გამომიგზავნე ჩემო ძმაო. ლეჩხუმელი კაცი ხარ და ფრანგები უნდა გავაოგნო და უსახელაური ზღვინო გამომიგზავნე და შენ სახელზე დავალევიე ფრანგებს. აგი, კარგად ზანდებოდეთ, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა.